Ვენი აზრი გასაგებია. კარგით ეხლა რა. კარგით. ძალიან ხო. კონსტიტუციაში ქორწინების განსაზღვრების იდეა სწორედ ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარის განმოდის, რაც ცალსახად სამართლიანი ფაქტია თავისთავად. ასევე 17 მაისზე, რომელიც კომიტეტის სამუშაო გეგმა, სამოქმედო გეგმაში ჰქონდა ჩაწერილი, გუშინ ეს სრულიად დამამცირებელი ტექსტით გვამცნო, რომ თავის ნება და შესაბამისად არ გადაწყვიტა, რომ ეს არ აღნიშნოს 2018 წლის 17 მაისს. ხედავთ, აი ასე ვარ. სიმართლისკენ ვარ, მეტი არ ხარ. რა სიმართლისკენ ხარ თან? სიმართლის, ყველანაირი სიმართლის. რაც მართალია, ყველაფრისკენ ვარ. რა არის მართალი? მართალი ერთია, როგორ რა არის მართალი, რაც გარკვეულ თქვა ბოჭი. არავითარი ჰომოფობიური განცხადება ჩვენთან არ გაკეთებულა და ეს შემიძლია მხოლოდ ერთადერთი თქვა. დანარჩენი დემონსტრაციის გამართვის უფლება აქვს ყველას, თუ ის კანონის ფარგლებში ჯდება და აქედან გამომდინარე, მე მგონი ყველაფერი მიდის კანონის და წესის ფარგლებში. Он дам нашёл. Да, комитет наш комитет გადაახლეს, რომ მაგერ უბრალოდ რა აღარ აღნიშნებავდა ამას. ჩვენ მაგსაკეთად დაკავშირებით ვერანვერ დაგვაბრალებს შეურიგებლობის პოზიციას და თუ დაგვაბრალებს არ იქნება სამართლიანი. შესაბამისად, ახლა ვისაც როგორ უნდა ეს აღნიშნოს 17 მაისს. რაც შეეხება 17 მაისის აღნიშვნას, ამ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ სახელმწიფომ უნდა გაატაროს ყველა ზომა, რომ ნებისმიერ პირს ჰქონდეს მშვიდობიანი შეკრების და გამოხატვის უფლება დაცულ. კომიტეტის გადასაწყვეტია, ვინდა როგორ და რა ფორმით აღნიშნავს, მაგრამ ვისაც ექნება სურვილი, ყველას უნდა შეეძლოს.